Planet Perfectos, ქვაფენილების წარმოების დიდი გამოცდილება აქვს. Ჩვენი წარმოება არსებობს 1996 წლიდან. შესრულებული გვაქვს თაწმინდის პარკი, ბორჯომის პარკი. Აი ახლა ვდგევართ ჩვენ გეგეშიძის პარკში, სადაც შევასრულეთ დაახლოებით 6-7 წლის წინ მოსაპირკეთებელი სამუშაოები. Აქ გამოყენებული გვაქვს დაახლოებით 4-5 სახის ფილა. Ჩვენ ვიყენებთ ჩეხური წარმოების ფორმებს, რომლებიც არის მდგრადი ბეტონის შრობის პერიოდში არ იბრიცება და გამოდის სწორკუთხოვანი და სწორი ზედაპირით. Აქედან გამომდინარე ჩვენ ვასხავთ უმაღლესი ხარისხის ფილებს, ანუ ყინვაგამძლეს. ყინვაგამძლე გამომდინარეობს იმაში, რომ უშვებით პლასტიფიცირებულ ბეტონს აუცილებლად და ფერებში ვხმარობთ გერმანულ საღებავებს, რომლებიც მდგრადი არის და მზე არ მოქმედებს, ყინვა არ მოქმედებს. დავიწყეთ ხელოვნური მარმარილოს წარმოება. Თვითონ ამ ბეტონის ტექნოლოგიის დახვეწა ჩვენ საშუალებას გვაძლევს ვაწარმოოთ მაქსიმალურად თხელი ფილა, რომელიც იძლევა საშუალებას ფორმიდან განთავისუფლების. Ანუ ეს ტექნოლოგია ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად თხელი ფილა ჩავასხათ და ზედაპირი ქონდეს პრიალა, ანუ მარმარილოს ფაქტურით. Გვაქვს 18 დასახელების სხვადასხვა სახეობის ფილები: კედლის მოსაპირკეთებელი ფილები, ძირსდასაგები, ბარდიურები, წყლისღარები, კერძო დაკვეთასაც და სახელმწიფო დაკვეთასაც ვახსრულებთ უმაღლეს დონეზე და ვაძლევთ გარანტიას, რომ დაახლოებით 10-15 წელიწადი ფილას არ მოუვა არც ბზარი და არც აიფერცლება.